თბილისი ობამ ჩაიარა, თუმცა დამერწმუნებით თბილისზე შესრულებული ყველა სიმღერის მოსმენა სასიამოვნოა. Სწორედ ამიტომაც დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან მონატრებული დუეტი. კომპოზიტორი ბატონი გია მაჭარაშვილი და მომღერალი თათია გიორგობიანი, აპლოდისმენტები. მოგესალმებით. დაიხარეთ. Კეთილი იყო ჩვენი სტუმრობა თქვენთან, თქვენს შესანიშნავ სტუდიაში და შესანიშნავ გარემოში. დაიხარეთ, ბატონო გია, უღრმესი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. როგორ ბრძანდებით? როგორ ჯანმრთელად ვართ? კი ბატონო, კარგად. Ну, თათიაც ასევე ჯანმრთელად. სვათაშორის მინდა აღვნიშნო თქვენი და თათიას ნამღერი თბილისო. აჰა. ისე თბილად ჩამესმის, როგორც ქუთაისო ჩემო. კარგი, ძოეს. ჩემებურად. ისეთ ქართულ კომპოზიტორს თუ იცნობთ, აი რომელსაც თბილისის სიმღერა არ აქვს დაწერილი, ბატონო გია? მე მგონი არა. მე მგონი არა, იმიტომ რომ ყოველას შემოქმედებაში გარკვეულწილად იყო თბილისის თემა ყოველთვის ფიგურირებდა. კი ბატონო. მითუმეტეს განსაკუთრებით უფროსი თაობის კომპოზიტორებში და ჩემი თაობის ავტორებშიც. კი ბატონო. კი. ძალიან ნაცნობი სახელი და გვარი გაქვს. Tatia. Ara babi. Უკვე მოასტრეს. Tatia გიორგოვი. უკვე მოასტრეს სურვილების ჩაფიქრებაც. კი ბატონო, დასაწყისშივე აღნიშნავ, რა კარგია, როდესაც ერთ შოუში ორი თათია, ორივე გიორგოვიანი და ორივე მომღერალი. ესე იგი, შესანიშნავი მომღერალი, ბატონო გია. Tatia აქ ყავს გიორგოვიანი. ახლა ერთი ბარბარე კირკიტაძეც მაპოვნინა და მეორე ბენდიც აქ არის. Მაგრამ გელასად ვიშოვო გნოლიძე ვიწო რა. რა შანსი არა, ვინმე მინდა შედარებით დაბალი სათვალე, ხუდი და ეგა. სხვათაშორის თათა, რო იცინი? სადიყავი შენ? თათია რომ იყო იმედზე. აა, რა გარაიყავი, ასე რომ თათია, ყოფილი იმედის თანამშრომელი ხარ. ყველა თავი ისე იგზენი, როგორც გათხოვილი ქალი რომ ბრუნდება ხოლმე მშობლიურ სახლში, ისე იგზენი თავი, ასე რომ ბანში ასე ვიგზნობა უცნობი. მომღერალი ხარ. შემდეგ განათლებაში წახვედი. Პროფესიით ვარ ტელერადიო ჟურნალისტი. ტელერადიო ჟურნალისტი. ხო, მაგრამ სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული, ნუ პარალელურად მღეროდი. ახლაც პერიოდულად თუ არის ხოლმე შემოქმედებითი საღამოები, ძირითადად ვარ ამ პროცესში ჩართული. მე განათლების მიმართულებით წავედი, ანუ შევიცვალე რადიკალურად, ასე ვთქვა. ხო, მაგრამ არ გიცდია ამ ორი სფეროს გაერთიანება და მაგალითად რამე საგანმანათლებლო სიმღერები რომ შეგესრულებინა რაღაცა. ხო, რატომაც? რატომაც? ანუ ცეური ან მეორეს. ნამდვილად. ბატონო გია. ესე გადავალ ხოლმე ხან თათიასთან, ხან თქვენთან. ბატონო, კი. კომპოზიტორი ბრძანდებით. პირველი მელოდია მეცხრე კლასში დაწერეთ სახელწოდებით სანთელი იწვის. ეგ საიდან იცი? ჩვენ ვიცით რაღაცეებს. მუშაობ, მუშაობ, მუშაობ. კი ბატონო. დღეს ისეთი სიმღერები, როგორიც არის სანთელი იწვის. სანთლიცაძებარია. სხვათაშორის ეს უნდა აღინიშნოს. სიმღერა არ დაიჯერო. არ დაიჯერო, კი ბატონო. ესეთი სიმღერა ბევრი პოლიტიკოსის გამოსვლას ესაბამება და რაღაცნაირად მოუხდებოდა, არა? გეთანხმები. აქტუალური სათაურები გქონდა. ძალიან აქტუალური. ჯერ კიდევ როდი წარმოიდგინე თქვენ? ჯერ კიდევ როდი? კი, არ დაიჯერო. ასევე თქვენი სიმღერა ვიცინას არ მეტყველეთ. კი, ვიცინას არ მეტყველეთ. გაიღიმე. გაიღიმე ხო არის თქვენი სიმღერა? გაიღიმე, კი ბატონო, ჩემო. ესე იგი, ბატონი გიას სიმღერაზე გაიღიმეთ, მეგობრებო, და ასევე ყოველ სამშაბათს და პარასკევს კიდე ჩვენ შოუზე 10:00-ზე ხოლმე. ესეთი საჩემოთაც მოვირგეთ, თუ წინააღმდეგი არ იქნება. ოღონდ ბევრი რამე არ დაიჯერო. ოღონდ ბევრი რამე არ დაიჯერო. ჩვენგანაცო? არა, თქვენგანა საერთოდ. თქვენგან არა. შეცდომა. თათიას დაუბრუნდები, ბატონო გია, თქვენი სნება გქონდა. ხო. ინტერვიუ თათია, ინტერვიუში ნათქვამი გაქვს, ცხოვრებაში იდეალური არაფერიაო. მითუმეტეს მამაკაციო. შენი სიტყვები ადასტურებ? იდეალური ზოგადად ხო, მეც არ მესახება ასე რომ სიტყვაა. ის არა. ნუ ეს ეტყობა ძალიან ადრე. ახლა გაიგო, ახლა გაიგებ, ახლა გაიგებ. მაგრამ ჩემთვის ზოგადად სიტუაციურად თუ რამე შეიძლება იყოს იდეალური ამჟამინდელი მდგომარეობა. კი ბატონო, ხო არა, მეც ახლა ცოტა მონოტონურად ჩუმად გითხარი ეს. არ მინდა თათა, არა, თათამ და ბაბიმ გაიგო, თორე კიდე არ გათხოვდებიან ესენი სანამ ეს იდეალური ტაქსიტომია. აღარ შეგვიძლია უკვე რაღაცა. იდეალური სიმღერის შემქმნელი მამაკაცი თუ არსებობს შენი აზრით? კი, არსებობს. და ვინ არის ეს მამაკაცი? ბატონი გია მაჭარაშვილი. მე მეგონა სტივ ვანდერსი იყო. ან ვინმეს კიდე დიდი მადლობა ჩემთვის. რატო ბატონო გია, როდესაც
გავხართ თქვენ და კიდევ არაჩვეულებრივი ჩვენი ქართველი შემსრულებლები და კომპოზიტორები, რა თქმა უნდა. Stevie Wonder-ს მოეფერო ნიგგებული Stevie Wonder-ის იტაურები. ეხლა ერთ მარავალ ბოდვის გიხდი გიორგი. ერთ რაღაცაზე დააფიქრდი, ეტყობა თქვენი იმის ბრალია მენეჯერის ან ვიღაც რომ არ გაგვაფრთხილა. ეხლა გადავხედე და ყველა სათვალეები უკეთეა. ბედა თათიასაც რომ სათვალეები გავგეკეთებინა და ესე მოუსული ზარ. ქალბატონებს არ უკეთ. აა ქალბატონებს არ. ეგ სხვადასხვის იქ ხო ეს ჯერ ვერ გაწევრიან და მას არ აქვს სათვალე ეს არ მიუღიათ ჯერ და თათა და ეგეთი ამბავი. არა იქით მზე უთხავს ბატონებია და აქეთ ჩვენ ჩრდილში ვხედავთ და შესაბამისად ბატონო ბატონო სხვათაშორის ეხლა წეღან თათიამ თქვა რომ იდეალური მუსიკის შემქმნელია ჩემთვისო ბატონი გია არისო და ბატონო გია ხა არ მიწყენთ მაგრამ აქ არის ერთი კაცი მოსული რომელიც იძახის რომ მეც იდეალური კომპოზიტორი ვარ ეხა ამას თქვენზე კარგად ვერ განსაზღვროს ვერავინ არის თუ არა გამაცანით მაშინ ვინ არის ხო და თათია ბატონო გია თუ არ იქნებით წინააღმდეგი შემოვა ეს იდეალური კომპოზიტორი მოგძანდი გენაცვალე ამას ვიცნობ მე მაგარი კომპოზიტორი მე ხوار მითქვია ეს მოგესალმები ბატონო გია სიმღერას ვაკეთებდი არანჟირებაში რომ ხელე როგორ ახლა თათია შეგერას მოგესალმება პირველი კომპოზიტორი რომესას ტოტალიზატორის ბილეთი უფრო ხშირად აქვს დაწერილი ვიდრე მუსიკაში ბიჭობაზე ამასაზე ე ბატონო ფაი მე ძა ბიჭო რა მომისმინე გქონი ახლა ვერ გიხსენებს ბატონი გია შენ უცებ რაღაცა კაბა არა ვაყვიროთ ახლა მე იცოდე ახლა ვერ მიხსენებთ შეხედე გიორგი აბა გის აბა ჯაგა დააკვირდი წლების თამაშს მე როთმები გამწვიდა თავზე საერთოდ რატო მოემატა მერაბ სეფაშვილს თუ იცი შენ ე მართება რაღაცა და მაგი ახლა არ ყიეთ თქვენ ტელევიზიაში ძირითადად რა საქმიანობ ჰო გიო სიმღერების სიმღერებს ვაკეთებ არაჟირებას ბაბი ბიძიკო ვაკეთებ ყველა გაფუჭებული სიმღერა მოაქვს ხოლმე ჩემთან მაგრამ ერთი 19-იანი ქული შეუდა გადაუჭერ და ვსიო ზადა უკვე ახლა დაუნდა დაუწი 10 და უნდა ხოლმე ყევინა დაწოთ რობიცოდეთ ბაბი ბიძიკო სხვათაშორის და კომპოზიტორების შეკრება თათია შეფუში იყავ მაშინ და მივედი ობძანდით ბატონო ჩიმიო და ორი კომპოზიტორი გამოეყვა ყველა. შემოუფით დარბაზში ოღონ ბილკა გოუკეთეთ ყურზეო. ჩემზე ხო? ასეთე და ცნობილი ფაქტია საბჭოთა კავშირში მოღვაწეობდი. აბა! მაგრამ მე იგორ კრუტოი მითხა, ორი კრუტოი ზედმეტია ახალაო და გამომისვეს მე. გამისვინე. და შენ თუ მაგარი კომპოზიტორი ხარ, ბეთჰოვენის სიმფონიები ჩამოთვალე. ბეთჰოვენის სიმფონიები პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და ზადრი. ეს ხუა. მისარგებლებს შევქმნითავ მიუბართავ დირიჟორთა ასოციაცია. საითა დირიჟორთა ასოციაცია. აკე დირიჟორთა ასოციაცია. არის ჯოხი და მოკლედ არ მე მეორე მათ აღარ მოვა. აღარ შევიძლია რა. რა? ვაიმე. მუსიკალური ოჯახიდან მოდი ხარ? ე. ე, მე როდესაც მოვევლინე სამყაროს გამძღვიალებული ბიჭი, ბაბა ჩემო ესეთი სიმღერა იმღერა. ძველებურად უდარდელი აღარა ვარ. აბა შევასწრო კოჭები ბაბუაჩო მოცნიერეს მუსიკოს ვიგი და ქვირიგი და ზეკელინიგი და ყველა ბაბუჩი ყველა სხვათა შორის გაჭირვებულ ოჯახში ვიზდებოდი გლეხის ოჯახში ვიზდებოდი და მუსიკალური ნიჭი მქონდა და მასწავლებელმა ბაღდათში მოგთხოვა რომ მოამზადო 50 ლარი მიდა არის საშუალება ოჯახში და ბაბუაჩემ ახლა ჩემშვილიშვის მე ფულს ხوار გამორთო და 30 ლარად ბაბუაჩემ მომზადა ხა იქ ეს პერიოდი. დაგვიმხილე ხა რომელი სიმღერების ავტორი ხარ? არის ეგეთი ცნობილი სიმღერა, სხვათაშორის ჩემი ალბომი მავთული ისევ დრეკადია. მამიდაშვილის ცოლი სევდიანია და ტორიადორი ისევ სველია. არც ერთი არ გამიგია. არ გაგიგია ბიძია, არ იცი მუსიკა და ბიტუ არ გაგიგია. პათოლოგია ხო გაგიგია თქვენ? გამიგია და მე მახსოვს თქვენ გამოუშვით მაგ ალბომების განახლებული ვერსიები. ხო გახსოვთ? მახსოვს. წაიმღერეთ აფა. ხო გახსოვთ? წაიმღერეთ ჩობადო. ხო, მახსოვსო და წაიმღერეთ. წავიმღერებ. აი, როისა და ჯიმი. აბა, წავიმღერებ ბატონო. წავიმღერებ. აი, ოღონდ ინსტრუმენტი. ინსტრუმენტი ბატონო.
რა მიღწევები გვაქვს ახლა ის მითხარი შენ? ო, არ არის კომპოზიტორის ცხოვრება ადვილი გიო. ქარტეხილები, ქარბუქები, დასავლეთის კარი, აღმოსავლეთის ყველაფერი კომპოზიტორს ებრძვის. სხვათა შორის კოსმოსში ჩაკრულოს, მაგრამ მე უნდა გავეშვით. არა გამევიპარე. შემეჩი და სიმაღლის მეშინია გელა და მოპარული სიმღერების. სხვათა შორის MTV-ს დაჯილდოებაზე ვარ ერთკე და ისი MTV. MTV. Suane poli gashlili darbashi sauproso ta shevedi. Tsamoimarta publika tsamoima. Sitqa ro tsarmovtkvi. Ase gamartulat katsi etkveso. Tetri limuzini visia gadaaqenet pirlvelat nakheo. Ali MTV da to gadaqebuli. Romisvini agere ro chikchike. Tu aseti tsnobili khar varsklavit u gaqs gaxsnili. Naba khusebze var, naba sakhshi var miskteba tavi. Miregavs da to chevi esule. ჯაბავიჩო რა შეგვეცა და შეიძლება ვარსკვლავის გახსნა ვიდეო და მე ვთქვა გეხვეწები და თო ცუდათ ვარ და ვარსკვლავის გახსნას ლუდის გახსნა მერჩეული ჯაბავიჩო ლუდის ფული რა ქვედეს ვარსკვლავის გახსნა კი არ მეხალისება მე ახური უბო ვარი სხვათა ბატონოგია გეწოდება თქვენ ხალხი ფილარმონიასთან თათია ბიძიკო არის ჩემი ვარსკვლავი გახსნილი მაგრამ ჩასარიცხი აპარატი ეფარება ცოტა იჭერს და როგორ არა ტექსტი. ცნობილებიდან ვისთვის დაგიწერია ტექსტი? აა, ცნობილებიდან ტექსტი დაუწერე შაკირას და ნახა მე იმ აყუდებულმა პიკემ და დეიგრა ოჯახი. სხვათა შორის შაკირა ახლა წერს ხოლმე, ბაბიო ახლა წერს და მაცივარი გელა ასე მიწერია ნომერი. რო რვარი გელა. აი მე. სოლი უყავს იმერელი სასაული. საითაა ჩემი წაიერული. დიდ კომპოზიტორებს თუ გადარები? ენიო მორიკონე. ო მადარები რენიო მორიკონეს მითხო რომ ესეთ ქტარია იმისი არ იყოს ჩემზია მომი ხო ხო კარგია ჰანს ზიმერი აბა შეგდებია ჰანს ზიმერ მახვილის ადმინის ჰანს ზიმერმა როდესაც ჩემი კომპოზიცია მოისმინა ქართული ისავლა და ისე მაგინა არაფერი გამორჩეს აბა ჰანს ზიმერი მომისმინე ჰანს ზიმერ ზერმა ლაპარაკობ თუ როგორც აქვს მახვილი ხო დიდ კომპოზიტორს როგორ არ ახსენებ ის აუ ა თუ ნამუსი თუ გაქვს საერთოდ ხო იმეთე უდიდესი სად იყო გაბულიები რა გაბულიებს ასე ერთი რა გინდა იყო რა ასია დირიჟორეთ აუ ბიჭერა პეტროვერმა უთხრა ერთხელ ჩიკო დაუკრუვდი გეხვეწები რაღაცა მაგ დასამთავრებელი თამადე მე თავი ჩიკო სასწაულს დიდი მომავალი ქონდა ჩიკო მომავალს ძალი ვაღრესადები. მარა ზაქარია ფალიაშვილი უთხრა თურმე. ჩიკო, მე დავტოვე მუსიკაში და შენ მიაწექი ხილბოსტას. როგორც მე ვარ თავდაბალი, ისე ბაბუაჩევა ხორმა აყარა ქეჩები შეშერი კონდეს მეჭები. ზაქარიას უთხრა წამები. მეცა. რაღაც ახა, ხმა არ მევიდა კიდე როგრი მაკეთ ხუა. ორი კომპოზიტორი და გავდივარო. ე? გემიკეცი. ბატონოგია, აბა დადია. გამოდი, რიმერეთი გამოდი. არა, კაცო, გაჩერდი. ეს შეიძლება ბატონოგია თქვენ დაგვიგო. გამოდი, აგერვა. ა აგერვა. ერთი რამ მინდა გთხოვოთ თათია ბატონოგია, რომ ხა ამ მუსიკოსის თუ რა ვიცი კომპოზიტორი თუ ვინც იყო ამის იმედად ნუ დამტოვებთ და ერთი ყველასათვის მონატრებული სიმღერა, რომელიც ძალიან უყვარს ჩვენს მაყურებელს. სიმღერა თბილისზე, თქვენი სიმღერა რომ შეასრულოთ ჩემს გადაცემაში. ხო, ვიმალობა.